აი ეგ არის, ჩემო კარგებო, სულიწმინდის მადლი, რომ მოდიხარ და ხალხი ეგ სად მიდიხარ? ამ სიცხეში წირვაზე რა გინდა კაცო? ხო იყავი წინა კვირას, ან სივა, ან მოკლედ ყველა ერთობა ისვენებს, შენ კიდევ კოხტად ჩაცმული მიდიხარ წირვაზე. სოფელი დაგცინებს, მაგრამ ყურადღება არ მიაქციო, იმიტომ რომ ქრისტიანობა ებრაელებისთვის არის სიგიჟე და ელინებისთვის არის სიცოფე. დღეს ქრისტიანობა არის, როგორც გითხარით, სიცოფე და სისულელე. იმიტომ რომ როგორ რანაირად, კაცო, გაერთე, ჭამე, ჩაიცვი, დაიხურე, ისეირნე, დატკბი. ჩვენ არავის არ ვუშლით ამარს. ოღონდ არავინ არ დააბრკოლო, არავის არ ეჩხუბო, არავინ არ განიკითხო, სხვის ქონებაზე და მეუღლეზე თვალი არ გეჭიროს, შენი იკმარე, რაც მოგცა ღმერთმა და მადლიერი იყავი ყოველთვის.